მიყავს და ჩემი ტყუპისცალი ნიკა. ძალიან მიყვარს ფოტოების გადაღება და ყველაზე მეტად მიყვარს, როდესაც ნიკის უღებ ფოტოებს. Ofusim, da. Ara, nahar, ofusim. Ma ce am înșale? Șaul a vrut să fac asta. Ora, ise ciobi, ara, da, da. Nu mi-e ușor, bine. Cade, ta. Sunt de sanska. Am creat o trilogie. O să cargi portreta pe mastana cu scada rebuli. Mă nahrabam, nahrabam, zia. Ოთხის კამის ეტაპის გადავალყვა მინდა იმიტომ, რომ მიყვარს სიმღერა და რაც უფრო დიდხანს ვიქნები პროექტში, გამომადგება ეს ჩემი მომავალი გეგმების განხორციელებაში. ლიზა კალანდაძე. მე რო კარგად იმღეროს კარგად მინდა იმღეროს და ხო დახე funny valentine I go there. Less than greed is your mind a little weak when you're ready to speak. I smile and love. Aya. Don't change your hair on me. If you care for me, say little volunteer, say little volunteer. Ეს არის, როდესაც სცენას გრძნობ, ეს არის, როდესაც ხალხს გრძნობ, როდესაც მუსიკას გრძნობ, როდესაც ბოლომდე ხარ ჩართული და იმ მომენტით იღებს სიამოვნებას და ასევე ჩვენც გვანიჭებ აი ამ სიამოვნებას. შენ ხარ ლიზა, არავის არ გავხარ, შენ ხარ და ეს ძალიან მომწონს მე. ძალიან კარგი გამოსვლა იყო. მადლობა სოფო სტეფანე. Მე ვთვლი, რომ გიორგისთვის შენ ხარ ძალიან სერიოზული იარაღი იმისთვის, რომ კაი პონტი აკეთოს, ასე ვთქვა. მინდა გითხრა, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან კარგი ბავშვები იყვნენ, შენ ხარ პირველი, რომელმაც უნაკლოდ შეძელი და ძალიან კარგად შეასრულე მოცემულობა. ამიტომ მე ძალიან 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 მომეწონა. სანდროს დაუჭდება გვარზე აუცილებლად. ანუ მეორე ადამიანი იქნება ვინც კანდიდატი. და მენტორს თქო შეფასებას. მე სიმღერის დროსაც უკვე შემამჩნევდით, რომ ადგილს ვეღარ პოულობდი, უკვე ამ სკამზე ვერ ვეტეოდი, იმიტომ რომ მართლა გულწრფელად მიხარია, ისე მძიმედ დაიწყო ჩემი კატეგორია, რომ გადავხედე სკამებს, ცოტა შემეშინდა, რომ ეს ცარიელი არ დამრჩეს საბოლოოდ მეთქი და მართლა მადლობას ვეუბნები ახლა ლიზას იმის გამო, რომ აი ეჭვიც კი არ მეპარება, ეჭვიც კი არ მეპარება, რომ ეს ადამიანი უნდა იყოს კონკურსში, იმიტომ რომ შესანიშნავი შესრულება იყო. მე მომწონს ლიზასი ყველაფერი, თავისი იმიჯი, მისი თვალები, მისი ვარცხნობა, მისი ბრეკეტები, ყველაფერი მომწონს და ხომ მკითხეთ. ახლა უნდა კითხო, აუცილებლად უნდა კითხო. მოვიდა გადაწყვეტილების მიღების დრო. გიორგი, შენ უნდა გვიპასუხო. ლიზა კალანდაძე რჩება თუ მიდის?
Ai ar vici, rau tkna pirdapir, Liza Kalandadze. Ce barat, cum a undat triumfit din cave, e ce-ți sta.